მოგესალმებით ყველას ჩემო მეგობრებო ვიდეო ლესონზე მე ვარ მიშო და დღეს მე ასე ვთქვათ გთავაზობთ კომპიუტერის შემსწავლელი ვიდეო გაკვეთილების კურსის ახალ ვიდეო გაკვეთილს სახელწოდებით პროცესორი. როგორც ჩვენ ვიცით მეგობრებო პროცესორი არის კომპიუტერში ერთ-ერთი ყველაზე ძირითადი და მნიშვნელოვანი ნაწილი. ასევე ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რომ კომპიუტერის მეშვეობით ადამიანს დაპიროვნებას შეუძლია მეგობრებო შეასრულოს უამრავი მოქმედება რომელიც ასე ვთქვათ და რომელზეც მთავარი უზრუნველყოფელი და ასე ვთქვათ, მომამარაგებელი ამ მოქმედების შესრულების ფუნქციისა არის პროცესორი, რომელიც კომპიუტერში წარმოადგენს მთავარ გამომთვლელ სისტემას. ახედან გამომდინარე, მას მეორე სახელად კომპიუტერის ტვინსაც კი უწოდებენ მეგობრებო. რაც უფრო ძლიერია, ასე ვთქვათ, ჩვენი პროცესორი და ახალი თაობისა, მის უფრო ძლიერ ნაწილებს მოითხოვს. ახედან გამომდინარე, ძალიან ხშირ შემთხვევაში პროცესორს აიგივებენ მეგობრებო მთლიან სისტემასთან, ანუ იგივე ვიდეო კარტასთან, დედაპლატასთან და ასე შემდგომ. ეს რაღაც მხრივ მართალიც არის, ვინაიდან და რადგანაც რაც უფრო ძლიერია ჩვენი პროცესორი, რომელიც კომპიუტერში არის მოთავსებული, მეგობრებო, მას მაქსიმალური მუშაობისთვის და იმისთვის, რომ მაქსიმალურად გამოავლინოს თავისი შესაძლებლობები, სჭირდება მაქსიმალურად ახალი და მაღალი დონის, ასე ვთქვათ, ვიდეო კარტა, დედაპლატა, ოპერატიული მეხსიერება, Winchester და ასე შემდგომ. ამას არ აქვს მნიშვნელობა. პროცესორები საკმაოდ დიდი ხანია უკვე შეიქმნა მეგობრებო და მათი ასე ვთქვათ მუშაობის სისტემა და სისწრაფე დამოკიდებულია ასე ვთქვათ მათ სიხშირეებზე, რომელიც დღესდღეობით იზომება მეგობრებო ჰერცებში და ეს ჰერცები შეიძლება იყოს 1.7, 1.8, 1.9, 2.0, 2.4, ან უფრო მეტი, რა თქმა უნდა. ჯერჯერობით მაქსიმალური არის მეგობრებო ასე ვთქვათ, რაც ასე ვთქვათ არ არის ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული ბუსტის მეთოდის გამოყენებით, ანუ ჩოულებრივი, როგორც ასე ვთქვათ უხეშად ვიტყვით, ქარხნული ვერსია ჰერცებისა არის დაახლოებით 4.5 ჰერცი, რომლის მეშვეობითაც კომპიუტერის პროცესორი მუშაობს ძალიან მაღალ სიხშირეზე, ძალიან მაღალ დონეზე, სისწრაფით და ასე შემდგომ. მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია ჩავუტაროთ ნებისმიერ ისეთ პროცესორს, რომელსაც აქვს ბუსტ სისტემა, ჩავუტაროთ ბუსტი, ანუ გავაზარდოთ ჰერცები და ის გავაზლიაროთ მაქსიმალურ დონეზე, რაც შეუძლია ასე ვთქვათ მის სისტემას. დღესდღეობით კი ასე ვთქვათ მსოფლიო ტექნიკურ ბაზარზე პროცესორებს აწარმოებს მხოლოდ მხოლოდ ორი კომპანია მეგობრებო, ეს არის AMD და ასე ვთქვათ Intel-ი, რომელიც ძალიან იბრძვიან ერთმანეთში ასე ვთქვათ gaming სამყაროს დაპყრობაში, მაგრამ ჯერჯერობით ისევ და ისევ პირველ ადგილზე იმყოფება Intel-ის პროცესორები gaming სფეროში, ვინაიდან და რადგანაც მათი ჰერცების ასე ვთქვათ განლაგება და ასე ვთქვათ მუშაობის ხარისხი ინდონეზია არის გაუმჯობესებული, რომ gaming სისტემებში და gaming სფეროში ბევრად მეტი სატანა შეუულია საკუთარ თავზე, ვიდრე AMD-ს პროცესორებს. დღეისათვის კი სულ ეს იყო, რა თქვენთვის უნდა დამესწავლებინა, ჩემო მეგობრებო და გამეზიარებინა თქვენთვის ასე ვთქვათ პროცესორის შესახებ. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდებათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში. Misho 1207.